რუდოლფ შტაინერი მართლმადიდებელ და კათოლიკურ ეკლესიებს რადიკალურად ანსხვავებდა ერთმანეთისგან. იგი ამბობდა, მართლმადიდებელ ეკლესიაში იყო ძალიან ღრმა ეზოტერიზმი. კათოლიკურ ეკლესიაში კულტი და რიტუალი უფრო თვალით სახილველი სიმბოლოების ხასიათს ატარებს. აღმოსავლურ მართლმადიდებელ ეკლესიაში კი იგი ისეთი რამ არის, რასაც სული უღრმესი მოწიწებით სწვდება. 1054 წელს მსოფლიო საქრისტიანო ორ დიდ ბანაკად აღმოსავლეთის მართლმადიდებელ და დასავლეთის კათოლიკურ ეკლესიებად დაიყო. კათოლიკური სამყაროს ქურუმებმა რომი, როგორც ქრისტეს მოციქულთა ტახტის ადგილსამყოფელი, მსოფლიო საქრისტიანო ცენტრად გამოაცხადეს. კათოლიციზმი კი ერთადერთ ჭეშმარიტ რელიგიად. მოციქულთა თავის პეტრეს მემკვიდრეები ერთ მშვენიერ დღეს საფრანგეთის მეფის ფილიპე ლამაზის ბრძანებით პატარა ქალაქ ავინიონში აღმოჩნდნენ. საფრანგეთში პონტიფიკებმა 7 ათეული წელიწადი იღვაწეს. 1377-78 წლებში პაპების საბრძანებელი ისევ რომში დაბრუნდა, თუმცა არც ავინიონი იქნა დავიწყებული, რასაც დასავლეთის დიდი საეკლესიო განხეთქილება მოჰყვა. ერთ პაპს რომში ირჩევდნენ, ხოლო მეორეს ავინიონში. 1417 წლის 11 ნოემბერს უნგრეთის მეფის, საღვთო რომის იმპერიის იმპერატორის სიგიზმუნდის ინიციატივით კონსტანცაში მოწვეულმა კონკლავმა განხეთქილებას წერტილი დაუსვა. ახალ პაპად მდიდარი, დიდი ავტორიტეტის მქონე რომის კარდინალი ოდო კოლონა იქნა არჩეული, რომელმაც მარტინ მეხუთეს სახელი მიიღო. მან პაპების ძალაუფლებას ჩაუყარა საფუძველი და კათოლიკური ეკლესიის დიდ სქიზმას, ანუ განხეთქილებას, ბოლო მოუღო. ბასკური წარმოშობის მეომარი ინიიგო ლოპეს დე რიკალდო, იგივე იგნატიუს ლოიოლა 1491-1556 წლები. ფრანგებთან ბრძოლის დროს 1521 წლის 20 მაისს ფეხში დაიჭრა. დაზიანებული ტერფის გამო იგი დიდი ხნით საწყლს მიეჯაჭვა. ავადმყოფობისას ყოველგვარ მშვენიერ სავარჯიშოებს ასრულებდა, რომელთა წყალობითაც მისი არსი შინაგანი სპირიტუალური ძალით აღივსო. აკუმულირებული სულიერი ძალების ხარჯზე ლოიოლას სამშვენიერი მარსის გენიასთან განსაკუთრებულ კავშირში შევიდა და საწოლიდან ამდგარმა უკვე ყოფილმა მეომარმა ევროპაში გავრცელებული ევანგელისტური მისწრაფებისგან ძველი კათოლიკური ქრისტიანობის გადარჩენა ცხოვრების მიზნად დაისახა. 1534 წელს მან პარიზში კათოლიკე ბერების მკაცრი ორდენი, იესოს საზოგადოება, ანუ იეზუიტთა ორდენი დააარსა. ლოიოლას მიერ დაარსებული ორდენი რელიგიური ცხოვრების პრაქტიკაში ოკულტური ნებელობითი სავარჯიშოების აქტიურად შეყვანას ახორციელებდა. იეზუიტთა ორდენი დღესაც კოლოსალური გაქანებით მოქმედებს და ნებელობის წვრთნის ხარჯზე დედამიწაზე იესოს საქმეს წმინდა მატერიალური სახით წარმოაჩენს. იესოს საზოგადოებამ ქრისტიანობა მატერიალურ დედამიწისეულ ცხოვრებაში ღრმად ჩაძირა, მაგრამ ეს ჩაძირვა დიდი სპირიტუალური ძალით გააკეთა. იეზუიტობა უფრო ფართო და მრავლის მომცველია,
ვიდრე ცალკე აღებული იესოს ორდენი. მისი უცილებელი ავტორიტეტი საფუძველშივე კლავს ადამიანს, როგორც სულიერი არსების ყოველგვარ დამოუკიდებლობასა და ინდივიდუალური მეს ავტონომიას. ავტორიტეტის ძალის სისტემატური გამომუშავება ავტორიტეტის მიმართ სრულ ერთგულებას უზრუნველყოფს, რაც არსებითად იეზუიტიზმის პრინციპის გამომხატველია. იეზუიტობა კათოლიკური ქრისტიანობის განსაკუთრებული შემთხვევაა. იგი სოციალური სტრუქტურების სხვადასხვა გარემოში ნიღაბ ამოფარებული მოქმედებს. იეზუიტთა ორდენში მოწაფის ცხოვრება მკაცრი წვრთნის პირობებში მიმდინარეობს. პირველ საფეხურზე იგი საკუთარ წარმოდგენაში გამოძერწავს იესო ქრისტეს ცხოვრების სურათ-ხატებს, იმაგინაციებს. ეს იმაგინაციები აზროვნების გამორიცხვით მოქმედებენ სამშვილდეზე და აძლიერებენ ნებელობას. შემდეგ საფეხურზე ყურადღების კონცენტრაცია ხდება არა ქრისტეზე, არამედ იესოზე, მთელი დედამიწის ბრძანებლის სურათ-ხატზე. იესო ამ ქვეყნიურობის მეუფედ წარმოჩნდება. სახარების მიხედვით კი ეს შესაძლებელი მაშინ იქნებოდა, თუ იესო ქრისტე მაცდურისგან უდაბნოში ცთუნებას ვერ გაუძლებდა. ამ საფეხურზე იეზუიტი მორჩილი შიშ-ნარევ იმაგინაციას განიცდის, რომლის მიზეზიც ბაბილონის მისადგომებთან დაცემულ ანგელოზთა დასში აღსაყდრებული ლუციფერია. იეზუიტი მორჩილის შემდეგი იმაგინაცია იერუსალიმში გადადის, სადაც იესო თავის მხარ-დამჭერებს შემოიკრებს ლუციფერის წინააღმდეგ. ლუციფერზე გამარჯვების შემდეგ იესო მთელი დედამიწის მეუფე ხდება. იეზუიტის ზეგრძნობადი განცდა, რომ იგი იესოს ლაშქრის წევრია და მისი დროშით სისხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოლებს, ამ ორდენის მსოფლიო ბრძანებლობის პრეტენზიაზე მიანიშნებს. იეზუიტური ხელდასხმის სუგესტიური მეთოდით პიროვნებას ძლიერი ნებელობა გამოუმუშავდება, რის ხარჯზე იეზუიტს სხვა ადამიანის სამშვილდეზე დიდი გავლენის მოხდენა შეუძლია. იეზუიტობამ ქრისტე ლუციფერით შეცვალა, ხოლო ლუციფერი არიმანით. ავტორიტეტის ძალაზე დაფუძნებული იეზუიტობა ადამიანს უნიათოს ხდის. ცნობიერი სამშვილდის ეპოქაში მხოლოდ უნიათო ადამიანების წიაღში შეიძლება გამყარდეს პაპების ხელისუფლება. როგორც აღვნიშნე, იეზუიტიზმი მოქმედების მასშტაბურობით ხასიათდება. ბუნების მეტყველებაში, მედიცინაში, ხელოვნებასა და სხვა სფეროებში იეზუიტი სულის არსებობას უგულებელყოფს. იეზუიტობა ლუციფერული იმპულსის მატარებელია. ის ხელს უწყობს ჯგუფურ საწყისს და ინდივიდუალობის წინააღმდეგ მიმართულ ნებისმიერ საზოგადოებას ეხმარება. რუსული ბოლშევიზმისა და გერმანული ნაციონალ-სოციალიზმის ერთ-ერთი მთავარი ინსპირატორი იეზუიტთა ორდენი იყო. იეზუიტთა ორდენში გაწევრიანებისთვის მორჩილი ბერ მონაზონთა ჩვეულებრივი აღთქმისა და მშვინვიერი წვრთნების გარდა, რომის პაპს უსიტყვო მორჩილების აღთქმასაც აძლევს, რაც ორდენის წესდების აუცილებელ განსაკუთრებულ წესს წარმოადგენს. 1540 წელს პაპი პავლე მესამეს ბულით რეჯიმინის მილიტანტის ეკლესიაe
იეზუიტთა ორდენი იქნა დამტკიცებული. პონტიფიკმა იესოს საზოგადოება ეპისკოპოსთა იურისდიქციიდან გამოიყვანა. სულ მოკლე პერიოდში იეზუიტობა ეპოქის წამყვან კათოლიკურ ფაქტორად გადაიქცა. ორდენი რეფორმაციული წარმატებებისა და თეორიულ, პრაქტიკულ, მეთოდოლოგიური გამოცდილებების ადაპტაციის საშუალებით კათოლიკურ ეკლესიას შერყეულ ავტორიტეტს უმაგრებდა. იეზუიტთა მოღვაწეობის ძირითადი მიზანი საზოგადოებისა და ეკლესიის სეკულარიზაციის პროცესის ჯერ შეჩერება და შემდეგ შემოbrunება იყო. პოლიტიკა თვით მიზანი კი არა, საშუალებაა. ეს არის იეზუიტების ძირითადი პრინციპი. იესოს საზოგადოება თავის სახელმწიფო თეორიის გაგებაში განსაკუთრებული სახით აკავშირებდა ხალხის უზენაესობის პრინციპს აბსოლუტიზმთან. მმართველობის საუკეთესო ფორმად მას თვითმპყრობელობა მიაჩნდა და ამ უკანასკნელს ხალხის უზენაესობის პრინციპთან აერთიანებდა. იეზუიტები ხმამაღლა აცხადებდნენ, რომ მეფეს ხალხმა მიანიჭა აბსოლუტური ძალაუფლება. თუ მეფე ხალხისა და ეკლესიის ინტერესების გაუთვალისწინებლად მართავს ქვეყანას, მაშინ შესაძლებელია ძალაუფლებისგან მისი ჩამოცილება. ცნობიერი სამშვინველის იმპულსთან იეზუიტთა ორდენის თანმიმდევრული ბრძოლის მიზანი განსჯითი სამშვინველის ძირითადი ელემენტების დაკონსერვება გახლავთ. სხვა სიტყვებით რომ ითქვას, პაპიზმის ცენტრალური ამოცანა მუდამ იყო და არის დღევანდელ მეხუთე კულტურულ ეპოქაში წინა კულტურული ეპოქის მშვინვერი ცხოვრების ხელოვნური გაგრძელება და გავრცობა, რაც მომავალში ცნობიერი სამშვინველის შეფერხებას გამოიწვევს. ცნობიერი სამშვინველი უკვე ზღურბლთან იყო, რომი კი ცდილობდა წინააღმდეგობა გაეწია მისთვის და სუგესტიური კულტურის შენარჩუნებისთვის ძალას არ იშურებდა. სუგესტიურ კულტურას ძალა შესწევს ადამიანის შეაჩეროს განსჯითი სამშვინველის თვალსაზრისზე და არ დაუშვას ცნობიერ სამშვინველზე გადასვლა. ადამიანმა როგორც ღვთისგან მომადლებულმა სულიერების მატარებელმა არსებამ საკუთარი თავის წვრთნის შედეგად უნდა გამოემუშავოს შემდეგი სამი პრინციპი. პირველი, სოციალური გაგებით ადამიანებში უნდა დამკვიდრდეს ძმობის პრინციპი. მეორე, რელიგიურ სფეროში აუცილებელია ასრთა სრული თავისუფლება. მესამე, თანამედროვე სულიერი მეცნიერება ცოდნის ყოველგვარ გავრცელებას მოითხოვს. ანთროპოსოფიული თვალსაზრისით აღნიშნული სამი პრინციპის გამოსამუშავებლად ყოველი ადამიანის ასტრალურ სხეულში ზეციური იერარქიის არსებები, ანგელოზები იღწვიან. ანგელოზები ქრისტეს იმპულსის მატარებლები, ადამიანთა საუფლოში მაცხოვრის ნების უშუალო აღსრულებლები არიან. სწორედ ამ სამი პრინციპის წინააღმდეგ ილაშქრებს პაპობა და იეზუიტთა ორდენი. ანუ ისინი ანგელოზთა ნებას ებრძვიან. მართლაც ჭეშმარიტ ძმობას უპირისპირდება შუა საუკუნეების მკაცრად იერარქიული აბსოლუტური მორჩილების სტრუქტურა. რელიგიური თავისუფლების ნაცვლად რომის ქორუმების უმაღლესი ავტორიტეტი მყარდება, ხოლო სულიერი მეცნიერება, რომლის საშუალებითაც დღეს ადამიანი ქრისტეს ჭეშმარიტ შემეცნებას იღებს, მაქსიმალურად ტაბუირებულია.
ცნობიერი სამშუნველის იმპულსის გავრცელების ბლოკირებისთვის პაპიზმმა მაღალი საზოგადოების პოლიტიკური ძალაუფლების გამოყენება დაიწყო. თავის დროზე დანტემ ამხილა პონტიფიკების საშინელი ცოდვა სიმონია, რომელიც სულიერი და მაღალი წრის საზოგადოებების ძალაუფლებათა აღრევასა და საეკლესიო თანამდებობათა ყიდვა-გაყიდვაში გამოიხატებოდა. რომის ეკლესიის ძალისხმევით ქრისტეს იმპულსი ჯერ სპირიტუალური მწვერვალიდან ძირს იქნა ჩამოყვანილი და შემდეგ პოლიტიკურ მაქინაციებში გამოყენებული. ქრისტეს სიტყვებმა ჩემი სამეფო არ არის ამ წუთი სოფლისა ივანეს სახარება 18:36 რომის კათოლიციზმის ხრიკების შედეგად სრულიად საპირისპირო დატვირთვა მიიღო. დროთა განმავლობაში პაპების მოთხოვნით დედამიწაზე უმაღლეს საზოგადოებაში ქრისტეს სამეფოს დამკვიდრების ამოცანა იეზუიტთა ორდენს დაეკისრა. იეზუიტთა მცდელობით უმაღლეს საზოგადოებაში ჩამოტანილი ღვთის საუფლო ადამიანთა სამშუნველებში იმგვარ წარმოდგენებს აღბეჭდავს, რომ უკანასკნელი ფიზიკურ პლანში, ფიზიკურ კანონზე დაყრდნობით იწყებს მოქმედებას. იეზუიტებს განსაზღვრული აქვთ მაღალი წრის საზოგადოებაზე ისეთნაირად იბატონონ, ვითომ და ამ წრის საზოგადოების სამეფო ქრისტეს საუფლოს წარმოადგენდეს. იეზუიტთა ორდენის შესახებ რუდოლფ შტაინერი ამბობს შემდეგს: არსებობს საზოგადოება, რომელიც ქრისტეს წინააღმდეგ ბრძოლისთვის არის შექმნილი და საკუთარი მიზნის განხორციელებისთვის იესოს ცრუ სურათ-ხატს წარმოაჩენს. ძველი საგრაფო ოჯახის წარმომადგენელი კარდინალი ჯოვანი მარია მასტაი-ფერეტი 54 წლის ასაკში რომის პაპად იქნა არჩეული. პიუს მეცხრე 1846-1878 წლები უპრინციპო ადვილად დამყოლი პიროვნება იყო. პაპი პიუს მეცხრე ლიბერალიზმს თანაუგრძნობდა. 1858 წლის 24 ნოემბერს რომში აჯანყების გამო პიუს მეცხრემ ვატიკანი დატოვა. იგი ნეაპოლის მახლობლად გაეტაში იმალებოდა. გაეტაში იმყოფებოდნენ არეულობას გარიდებული იეზუიტებიც. იქვე მოხდა იეზუიტთა ორდენის უფროსებისა და პაპის დაახლოება, რამაც პონტიფიკის სრული გარდაქმნა გამოიწვია. 2 წლის შემდეგ უცხოელებისაგან დაკომპლექტებული დიდი ჯარის თანხლებით პაპი რომში დაბრუნდა. უნიათო ლიბერალი პიუს მეცხვრის ნაცვლად საზოგადოებას თავდაჯერებული უკიდურესად კონსერვატორი პონტიფიკი მოევლინა, რომლის სიცოცხლის მიზანი ყველა ეკლესიის მიერ პაპის შეუცდომლობის დოგმატის აღიარება იყო. რა იმალებოდა პაპების შეუცდომლობის დოგმატის, ანუ პასტორ აეტერნუს მიღმა? რა მიზანს ემსახურებოდა ამგვარი გადაწყვეტილების მიღება? როგორც უკვე აღვნიშნე, იეზუიტები და კათოლიკური რომი ძალას არიშურებდნენ ცნობიერი სამშვილელის გავსობის დასამუხრჭებლად, რის განსახორციელებლადაც მათ ერთი დიდი წინააღმდეგობა უნდა გადაელახათ. საქმე იმაშია, რომ არა მარტო ქრისტეს ღვთიური პრინციპი იყო თავის ბუნებით წმინდა სულიერი, არამედ გოლგოთის მისტერიის შემდეგ ასეთივე იყო იესოს ინდივიდუალობაც.
იგი ვერანაირ მიწიერ პირობებში ვერ გამოიყენება, მით უმეტეს პოლიტიკაში. ამგვარად, იეზუიტები დასაწყისშივე დილემის წინაშე აღმოჩნდნენ. იესო ქრისტეს სულიერი მოღვაწეობა ფიზიკური პირის, მისი მიწიერი ნაცვლის მოღვაწეობით უნდა შეეცვალათ. ესე იგი, იესო ქრისტეს სულიერი ავტორიტეტი რომელიღაც ადამიანური არსების, მეფე პონტიფიკის ძლევამოსილ მიწიერ ავტორიტეტად უნდა გადაქცეულიყო, რის შემდეგადაც კაცობრიობაზე იესოს ძალაუფლების ვიზუალური განსახიერება მოხდებოდა.